ავირჩიოთ მეგობრებო ტუფლები. წავიდა. უფრო სწორედ ქუსლიანი ფეხსაცმელი. კარგებია, მე მგონი. რა ვიცი, მესამეზე. ქუსლი არ მომწონს. რა სიტყვით? მეშვიდეზე. No, საერთოდ არ მომწონს რა მეათეზე რა არის, ვინ მოიფიქრა, ვინ ჩაიცვა, რატო? აი ესეთები მქონდა როდისღაც ზუსტად ესეთები. მაგრამ უკვე აღარ არის მოდაში. შემდეგ, აუ არა, აქ არც ქუსლი მომწონს, არც ფერი მომწონს, არაფერი მომწონს. სადღაც ვითომ საყვარლებია, მაგრამ აი სად უნდა ჩაიცვა? მეექვსეზე. არა, არა, კროქსი საერთოდაც არ მიყვარს და მით უმეტესად ქუსლიანს. No. აუ, ესეც არ მომწონს მეოთხეზე დარჩა ახლა პირველი და მეორე, როგორც ყოველთვის და აბა კარგები თუ არ დავაყენე და მართლა კარგებია პირველზე იყოს და მეორეზე იქნება. აუ, ესენიც მოდაში იყო ერთი პერიოდი ძალიან, მაგრამ მე არ მქონდა, არც მომწონდა, იმიტომ რომ ძალიან, ძალიან, ძალიან თვალშისაცემია და მე ეგეთები არ მიყვარს. 500 ლაიკი და პაკა.